დილამშვიდობისა, მეგობრებო, მოგესალმებით. შეგვაგვიანდა წასვლა. რაღაც მიზეზების გამო და უკვე საათი 12-ია და ეხლა მივდივართ, როცა ვაპირებდი დილას წასვლას. მე კიდევ სამზარეულოში იმდენი ვიფუსფუსე, რა ვიცი, ხაჭაპურები გამოვაცხე, შეიჭამა კიდე ერთი ამდენი. საჭმელები კიდევ დავამატე, გელაც რჩება დღეს აქ. აი კიდე რამდენი რაღაცეები მაქვს მზადებული და წასაღები. კიდევ ბარგი რამდენია ჩანთებით. იქით კიდეა ერთი ჩატანილია უკვე. და რა ვიცი, ამერმა დღეს იყიდა იქ პროდუქტები კიდე და რა ვიცი, უკვე დავადგებით გზაც 5 წუთში და სანამ წავალ მინდოდა დამშვიდობებოდით. და მითხრეს რომ არის ინტერნეტი და იმედია მართლა იქნება და თუ არა რამეს ვიზამ, უკვე მე რამდენად ვთქვი ეს რომ უთქვენოთ არ დავრჩე და გზაშიც რამეს გადავიღებ, იქაც რამეს გადავიღებ და ცოტა ვიდეოებით მაინც შემოგიერთებით მეგობრებო. იცით თქვენ რომ უთქვენოთ მე მაინც ვერ დავრჩები. რადგან ჩქარობ დიდ ვიდეოს ვეღარ ჩავწერა, ამი რაინც მოვიდა და უკვე всё გამემზადებით ახლა წალსასვლელად და დროებით მეგობრებო, დაგემშვიდობებით. ბედნიერ და ხალისიან დღეს გისურვებთ თქვენც და წარმატებები თქვენც. მიგებ სახშია? ბალკონზეა. რა გინდა? რა გინდა? ხო და ყველანაირად ვეცდები რომ ვიყო იქიდანაც თქვენ. და ჩემი შთაბეჭდილებები ბეჟუმზე, ჩემი რაღაც მომენტები, რაღაცები გაგიზიაროთ თქვენს. რადგან ჩქარობ, ეს ორწუთიანი თუ სამწუთიანი ვიდეოც საკმარისი იქნება მე მგონი იმისთვის, რომ უთქვენოთ ანუ როგორ ვთქვა, რომ არ დაგშვიდებობით და ისე დაგმშვიდობებოდით და ისე წავსულიყავით, ეს არ მინდოდა. აბა გემშვიდობებით, დროებით ნათანიკოს სახლში ვტოვებ, იმიტომ რომ გიგა მიხედავს 1-2 საათს და მერე წაიყვანებენ და გურიაში მიყავთ ხვალე. მე არ მიმყავს. აბა კარგად მეგობრებო.